გამოშვებას დღის სხვა თემებით განვაგრძობ. Ამ წუთებში ჯანდაცვის მინისტრი მედიკოსებს, სადაზღვო კომპანიების წარმომადგენლებსა და პენსიონერებს ხვდება. ზურაბ ჭიაბერაშვილი აჯამებს მოსამზადებელ პერიოდს, რომელიც წინ უძღოდა 1 სექტემბრიდან სახელმწიფო დაზღვევის ახალი პროგრამის ამოქმედებას. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვურთავთ ამ შეხვედრას. მილიონამდე ადამიანმა მიიღო დაზღვევის ის პოლისები, რომელიც ძალიან ბევრ თქვენთაგანს აქ ხელთ უჭირავს. Da, ჩვენი მთავარი ამოცანა არის კიდევ ერთხელ უთხრათ ქართულ საზოგადოებას, გითხრათ პირველ რიგში თქვენ, აქ დამსწრე ვაწმოსილ ადამიანებს და პენსიონერებს, სამედიცინო პერსონალს, აგრეთვე სადაზღვო კომპანიის წარმომადგენლებს, თუ როგორ უნდა შევძლოთ აი ამ სადაზღვო პოლისის გამოყენება. Მაგრამ ვიდრე ამას ვიტყოდეთ, მთელმა საქართველომ იცის, რომ ჩვენი ყურადღება მიმართული იყო კახეთისკენ და თქვენი ყველა სახელით კიდევ ერთხელ მადლობა უნდა უთხრათ ჩვენს მებრძოლებს, ჯარისკაცებს, ოფიცრებს და ბიჭებს, რომლებიც ჩვენი უსაფრთხოების სადარაჯოზე დგანან და რომელთა გამო არის, რომ სწორედ ჩვენ აქ თბილისში სადაზღვო კომპანია არქიმედეს ოფისში მშვიდ ვითარებაში შეგვიძლია ვილაპარაკოთ ისეთ თემაზე, რომელიც ძალიან აქტუალური არის თითოეული ოჯახისათვის. ეს არის ჯანმრთელობა და ეს არის ის, თუ როგორ გამოვიყენოთ სადაზღვო პოლისი. ამიტომ მადლობა მათ და მათ შემართებას. ეხლა თვითონ სადაზღვო პოლისთან დაკავშირებით, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ვთქვათ, რატომ გადადგა სახელმწიფო მისნაბიჯი, რომ დაიწყო ყველა ნენელა, ყველა ადამიანის დაზღვევა, ვიდრე მართლაც საქართველოში ყველა მოქალაქე არ იქნება დაზღვეული. და დღეს კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, რომ 1 სექტემბრიდან დაზღვევა ამოქმედდება 550,000-ზე მეტი პენსიონერისათვის, 250,000-ზე მეტი 0-დან 5 წლის ჩათვლით ბავშვისათვის, 100,000-მდე სტუდენტისათვის, ასევე ყველა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვისათვის და ყველა პირველი ჯგუფის კვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირისათვის. და ეს მართლაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქართველოს პრეზიდენტიც, პრემიერ-მინისტრიც, მთავრობის წევრებიც, საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიც, პარლამენტის თავმჯდომარეც, ყველანი, როდესაც ჩვენ დავდიოდით მთელი ამ წლების განმავლობაში, ყველაზე მკაფიოდ, რასაც ხედავდით, როდესაც ვასაუბრებოდით თითოეულ ოჯახს, თითოეულ ადამიანს, იყო ის, რომ ყველას, რა თქმა უნდა, არის ზოგადი გაჭირვება, ძალიან ბევრი ოჯახი არის გაჭირვებული, მაგრამ ყველა მათგანი გვეუბნებოდა, რომ ყველაზე დიდი შიში გვაქვს იმისა, რომ ოჯახის წევრი რო გახდეს ავად, რა გადაიხდის მკურნალობის ფულს. და თქვენ უნდა გითხრათ, რომ სწორედ ეს იყო მთავარი მოტივი, რომ ჩვენ შევხიდებოდით და შევშველებოდით თითოეულ ქართულ ოჯახს იმაში, რაც ყველაზე მეტად უტყავს თითოეული ოჯახის ჯიბეს, იმიტომ რომ არ გვინდა ოჯახები იყოს ხელჩამოშვებული, ან ღმერთმა დაიფაროს, როდესაც ხდება ან ავარია, ან ძალიან სერიოზული ონკოლოგიური დაავადება აქვს ოჯახის რომელიმე წევრს. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ბევრი შემთხვევა ყოფილა, როდესაც სახლიც კი დაუყიდია ოჯახს. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დაზღვევა არის ყველაზე საუკეთესო გამოსავალი, როდესაც ძალიან ბევრ ადამიანს ქვეყანაში აქვს დაზღვევა, თითოეული ადამიანის დაზღვევის სანაცვლოდ იხდება გარკვეული თანხა, მაგრამ სამაგიეროდ ვისაც ჭირდება და ვისაც რაიმე წარმოთქმდება, შეუძლია მიეკითხოს ექიმს, თამამად იმკურნალოს და არ შეეშინდეს იმისა, რომ მეორე დღეს დარჩაში ხშიერი, ან როგორც უკვე ვთქვი, სახლი მოუხდეს, გაუხდეს გასაყიდი. ამიტომ დაზღვევა კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის ძალიან დიდი ფინანსური შეღავათი ჩვენი ძალიან ბევრი მოქალაქისათვის და აქაც პირველ რიგში გადავწყვიტეთ, რომ ყველაზე მოწყვლადი და ყველაზე ისეთი რისკის ქვეშ მყოფი ადამიანები დაგვესხვა. ეს არის პირველ რიგში სოციალური დაუცველები, რომლებიც აქამდეც ძალიან ბევრი ადამიანი, 900,000-მდე ადამიანი ყავდა დაზღვეული, პლუს ჩვენი ჯარისკაცები, პლუს პოლიციელები, პლუს მასწავლებლები, მაგრამ ეხლა ჩვენ სახელმწიფო, სწორედ იმიტომ რომ ქვეყანაში არის წესრიგი, სწორედ იმიტომ რომ ჩვენი პოლიციელები და ჯარისკაცები ჩვენი უსაფრთხოების სადარაჯოზე დგანან, სწორედ იმიტომ რომ არ არის კორუფცია, სახელმწიფოს და მის ბიუჯეტს გაუჭდა ფული დააზღვიოს რისკის, მაღალი რისკის, ჯანმრთელობის მაღალი რისკის მქონე ისეთი ადამიანები, როგორიც არიან პენსიონერები და 0-დან 5 წლის ჩათვლით ბავშვები, სხვა კატეგორიებიც უკვე მოგახსენეთ. 1 სექტემბრიდან ამოქმედება ეს დაზღვევა და ალბათ ყველას, ვინც დღეს ამ ეთერს უსმენს, ბევრი დეტალი აინტერესებს. ერთი ყველაზე მთავარი, რაც აქვე უნდა ვთქვა,
იმ ადამიანებს სოციალურად დაუცველებს, რომელსაც უკვე ჰქონდათ ამ მომენტამდე დაზღვევის პოლისი, მათ დაზღვევის პოლისი ჩვეულებრივ უგრძელდებათ და მათი პოლისი ჩვეულებრივ მოქმედებს. რაც შეეხება იმათ, იმ მილიონამდე ადამიანს, ვისაც თქვენსავით მანამდე დაზღვევის გამოცდილება არ ჰქონია, მათ ბუნებრივია, მათი დაზღვევა ამოქმედება 1 სექტემბრიდან და აქ დამსწრე სამედიცინო პერსონალი, ისევე როგორც ძალიან ბევრი ექიმი და ექთანი მთელი ქვეყნის მასშტაბით, სრულიად მზადა იმისათვის, რომ მიიღოს 1 სექტემბრიდან დაწყებული ახალი დაზღვევების ნაკადი და ჩვენ უკვე ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აპირებს კიდევაც პოლისის გამოყენებას. ოღონდ აქვე უნდა ვთქვათ ერთი რამ. ჩვენი ყველას თხოვნა არის არ დაველოდოთ ხოლმე რაიმე სამოთქივებას. თავი არის, რომ ჩვენ მნიშვნელოვნად შევამცირებთ თუნდაც ჯანდაცვის დანახარჯებს, თუკი წელიწადში ერთხელ, 6 თვეში ერთხელ ოჯახის ექიმთან გავავლით კონსულტაციას, ავიღებთ ელემენტარულ ანალიზებს და ნახავთ, რომ რამე არ გამოგვეპაროს, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ხდება უფრო მეტად პრევენცია, ვიდრე ის, რომ ჩვენ ძალიან მავნე დაავადებებს კუჩივდიოთ და მერე უფრო ძვირი დაუჯდეს როგორც სახელმწიფოს თითოეულ ადამიანის კურნალობა, ისე თითოეულ ოჯახსა, რაც თავარია გაგვიჭირდეს ადამიანის ჯანმრთელობის და ზოგ შემთხვევაში სიცოცხლის შენარჩუნებაც კი. ყველაზე მთავარი, ჩვენ მთელი ამ ფრის განმავლობაში ვსაუბრობდით და თქვენის ნებართვით გამოგართმევთ, რომ მთელ საზოგადოებას უთხრათ, ყველაზე მთავარი იმისათვის, რომ ჩვენ სწორად დავგეგმოთ და ვიცოდეთ ამ პოლისის მოხმარება, არის შემდეგი, რომ როდესაც ვიდრე მივალთ ექიმ სპეციალისტთან, ყველაზე მთავარი არის, რომ კონსულტაცია ოჯახის ექიმთან გავიაროთ. და ოჯახის ექიმები შედან პოლიკლინიკებში, შედან ახალ საავადმყოფოებში, ზოგ შეიძლება თავისთვის კაბინეტიც ჰქონდეს გახსნილი და ყველაზე მთავარი არის, რომ თითეული კომპანიის ხელხაზზე, რომელიც პოლისია მითითებული, წინასწარ დავრეკოთ და ეს მითითებულია პოლისზე, დავრეკოთ და ჩავეწეროთ ოჯახის ექიმთან ვიზიტზე, იმიტომ რომ ყველა შემდგომი ეტაპი, როდესაც ჩვენ უკვე ინებეთ, ყველა შემდგომი ეტაპი ეს იქნება ექიმი სპეციალისტი თუ დიაგნოსტიკური კვლევები თუ ასე შემდეგ, უკვე უნდა დაიწყოს იმ მომენტიდან, როდესაც ოჯახის ექიმი თქვენ დაგაკვალიანებთ და შესაბამის კონსულტაციას გაგიწევთ. ჩვენ საზოგადოებას ასევე ძალიან აინტერესებს ხოლმე, რამდენად ქმედითია ეს პოლისი და ხო არ არის ეს დაზღვევა ცარიელა ფარატინა ქაღალდი, რამდენად დაეხმარება თითოეულ ოჯახს. რომ წარმოვიდგინოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს დაზღვევა, რამდენიმე სულ რამდენიმე ფაქტს გეტყვით, თუმცა ასევე მეორე გვერდზე ჩამოთვლილია ყველა ის მომსახურება, რასაც პოლისი ფარავს. ჩვენ მქონდა სახელმწიფო პროგრამა, მაგალითად, როდესაც კატასტროფის შემთხვევაში, გადაუდებელი მომსახურების შემთხვევაში, მქონდა ასეთი პროგრამა, რომელიც რეანიმაციის მხოლოდ 6 დღეს აფინანსებდა და თუკი უფრო მეტხანს უწევდა პაციენტს გაჩერება და იყო აპარატზე შეერთებული, ძალიან ბევრი ოჯახისთვის მეშვიდე დღიდან იწყებოდა თავის ტკივილი და ძალიან სერიოზული პრობლემები. აი ამ დაზღვევით ღმერთმა არავის დააჭიროს, ამ დაზღვევით პრაქტიკულად უფასო და ულიმიტო ხდება ეს შემთხვევა და თუკი ამ დაზღვევის მქონე ადამიანს სამწუხაროდ მოხდება და ასეთ შემთხვევა დადგება, ამ დაზღვევის მქონე ადამიანს და მის ოჯახს პრაქტიკულად არ უნდა შეეშინდეს ძალიან მძიმე ფინანსური ტვირთისა. მთავარი არის რომ ოჯახმა შეძლოს თავრია გადავარჩინოთ, მათი სიცოცხლე შეუნარჩუნოთ და ფინანსური ტვირთი აღარ იქნება. კიდევ რამდენი